Ce s-a vrut Thomas Quiris și Sahab? Mama, ahtgomi, dar nerti Quiris, tauze, izustat ahtgomi, sor Quiris, vuz odat ce sunt Thomas Quiris. Ase vuz odat ahtgomi, ganahlebas. Radom et odeba Thomas Quira, Quirat Hovloba, e Sahal odebebi, ahtgomi, sor Quiris. Zugada, dacă Hutizgan, Saftogan, gebit, ahtrulebul, maulena, mohta. Rodesat, ahtgoma e harat, moțiculepstam, tot soplios, maharebul tamier, iciune olobat, avida, tuit moțiculta șoris. Ta imat schovari, ramdeni mexis, iciune amat, ta sahto gangebam ca moarci, ta visi hasiatit, toma moțiculi, ta am și într-o și esi o magalitica sobri obistuis, esi o saciune belini, mușim ca sobri obistuis, rodesat, toma am bobsrau. Tu s-a putut să-l tarșești, dar nu-l arvi, zmunep. Da, sunt foarte sceptici, gamo, hatule, bai, nu, mai sunt zmunep, bai, știi, de voda, helșe, s-a venit, ieri, pacti. Da, istorie, tam dros, rodesat, ahtgom, izgase, sauli, naharebia, ovelius, nu gașem, opi, matuis, uahlois, matuis, uahlois, edamien, tatuis. Romul tăcea vale, budat Criste sertmeni scăde geba. Sora damșun trăiește, mes sertmena upro da cand kitse bulgă. Sora damit omitzo de baga nacleba. Da sahare bise ultro bidna gaum dinare matzcoare da fru carșișe dis. Im dros rădesat muticule bise crebilia da maicioris aris toma muticulit. Da azleusi misa șoale bas. Rom xelșe sahebat. Ii gosta da ina xos matzcoari. Amșun trăiește sora rogorț. Sătiscul să galopăm bine, am pus asta ulis. Cam o xatăve n-am găsit și n-arstrăm. Îmi man urtmune bine, cartmune bă. Da, am tăcut. Cetăm asta de mi-ar fi mi-martoli. Da, martlat. Am găsit ram. Când s-a debulit, coala s-a tuis. Cinobili, găhta, rom, nătșcovari, ara. Olande bine, ara raime suliam dugomare obașii. Ara raime scoa formi tăxga. Ara med sisli da xorcit cățobriu. Aghadgina ghmertma, aghadga tavistavi aghadgina matzkhovarma da is iqo is danapirebi, visats moelobnen motsikulebi. Ameti matchi gamtkitsda rtsmena, romlitsats isini sarbielistvis tavis gasavlili sarbielistvis ukve mzat ikneba. Mama, am dreses als fachsenet chero, vuz odept aseve ahtgomis ganakhlebas. Diaqta ahtgomis ganakhlebas, kho? Titkos vaakhlebt am dreses als da im ahtgomis vitsqinval dreses avlis madls da im nishvnelobaze kidev ertkhel vitsqebt fiks da am arsis gaazrebas ara es. Tutsa vaizdero khobe ro qoveli qvira ahtgomis tori qvira. Tavis tavad ekhla qoveli qvira ahtgomis toria. Es vidre amaglebam de mteli rigim sahurebani sahdgom sahurebit ari satsiskro sagaloblebia samtsukhro sagaloblebi tu sva da sva sakitqavebi es mosavebiti sasavleb ganmonatlebeli tu savedrebel sadidebeli qovelive sahdgomoshin arsis momtsveli ari ugatsravat rats adamians Titul Mortzmunes, Shiachseneps, Im Nishnolobas, Im Moulinis Nishnolobas, Im Ditsi Haruls, Ratsam Ahdgoma, Mogitana, Drogor, Saunishnet, Titul Zugadat, Thomas Admi, Amis Ganats Hadebam, Helahla Olas Twist, Gangatsebuli Matshoris, Gangatsebuli Mertis, Ahdgoma, Helahla Ahara, Siharuli. Mortlats, am șimt hoași, vitui, camuhat auron, toma muciculi araris, tocat ca golzilat sau duris, satkmeli, misatitebeli, roma, manarda, igera, aramed, pactiurat, dar n-ar ce nebis, sau araudot gulși, arsebuli, iciune uloba, Thomas Mukcevit, Thomas Mukmedebit, Machit Kantgitsta, Aram Holot, Thomas Shisabamset, Amiti Zogadat, Oloshi Kantgitsta, Dashem Gomshes, Christian Epshit, Ardom Zlosa Saulikanah, da, Anu Istroba, Rasat Maskoris, Ardom Okuia. Mama, ai mat Cristes Mosicul, sunt ormuții dreptași, dar ești ormuții dreptași, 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 ești ormuții dreptași,
ასწავლი და მათ ეუბნებოდა რომ თქო გადიოდა დახშულ კარში როგორც ვიცით ასევე ეუბნებოდა რომ ხელით შეხებოდათ რომ ის ნამდვილად აღდგა და ამის მიუხედავად რომ ისინი იყვნენ აი თვითმხილველები და აი ამ თანამედროვეები იმ პერიოდის მაინც ამდენი ხანი დაჭირდათ იმდენად დიდი აი სასწაული იყო ეს ხო მიუხედავად იმისა რომ ეჯერათ მაინც რაღაცა ჩაკეტილების არის და ვერ ბედავდნენ ამბავს აი თანამედროვე ადამიანის მაგალითიც რომ გამიხილოთ ეს ორა და უნიშნო დავფიქსიროთ მოციქულებზე განმარტება ამ შემთხვევაში თვითონ წმინდა წერილი ეს ყოველს აკეთებს მოციქულები თავიდან აღდგომის შემდეგ დაკეტილ სივრცეში იყვნენ დევნიშიშიდან გამომდინარე და რა ვთქვათ ურწმუნოებიდან გამომდინარე თავისთავად ის მდგომარეობა რომ მოძღვარი გარდაცვლილი იხილეს ეს მტკივნეული იყო მაგრამ აღდგომამ სიხავლით შეცვალა შემდგომში უბრალოდ რაც 40 დღის განმავლობაში ხდება ეს არის გამტკიცება მოციქულთა და შემზადება საქადაგებლად მრავალგზის ეცხადება თუმცა წმინდა წერილი ნაკლებად მეტყოლებს ამის შესახებ მაგრამ ის ცალკეული მოქმედებები როდესაც დახშულ კარში შედის ან მეთევზეობისას ეცხადება მებადურებისას თევზაობის დროს ეცხადება ის აჩვენებს ღვთაებრივი ბუნების მდგომარეობას განხრთობილი ადამიანის მდგომარეობას და ასწავებს კონკრეტულად უცნობია საკუთრივ თუ რას აჩვენებდა მაგრამ აჩვენებდა ღვთაებისა ანუ აღდგომილი ადამიანური ბუნების მდგომარეობას რაც შემდგომში თავისთავად მოციქულთა სწავლებაში და მოციქულთა მემკვიდრეების სწავლებაში აისახა ამ შემთხვევაში ხაზგასმით არის ნაჩვენები რომ მიუხედავად იმისა რომ ადამიანური ბუნება ღვთაებას არ დაურღვევია, ასევე ადამიანურ ღვთაებას არ შეზავებია, არ გაქარწყლებულა, ერთგვარი სახე გვაჩვენა, განხრთობილი სხეული, განხრთობილი ადამიანური მდგომარეობა თუ როგორი, ანუ ის არ არის დაქვემდებარებული უკვე ცხოვრებისეულ პრობლემებზე, სიძნელეებზე, მიუხედავად იმისა, რომ საზრდოობს ამ შემთხვევაში ადამიანის მდგომარეობის მსგავსად, არ არის დამოკიდებული, დაქვემდებარებული საზრდოზე, არ არის მიწიერ საზრუნავებზე დამოკიდებული, თუმცაღა ჩადებული აზრი, რომ მაცხოვრმა შეღმერთმა შექმნა მატერიალური სამყარო, ამ შემთხვევაში როგორი იყო ღვთაებრივი ჩანაფიქრი, სწორედ ამ მოდელს, ამ ნიმუშს უფალი აჩვენებს და სავარაუდოდ მთელი რიგი საღვთოსწავლებანი აღდგომის შედეგად მოტანილი და თუ ზოგადად ჩვენ ღავიხს დავიმაზე ხაზგასმით აღვნიშნოთ, შევთანხმდეთ, რომ აღდგომა არის უმთავრესი ჩვენი ღერძი, მთელი ჩვენი სწავლებისა, ჩვენი მთელი მოძღვრებისა, სწორედ აღდგომის შედეგებს აჩვენებდა, ეუბნებოდა და სწორედ ამის მნიშვნელობა ეს იყო, რომ 40 წლის განმავლობაში მათთან აქტიურად მიდიოდა და სხვადასხვა თემებზე ესაუბრებოდა. კარგი, ისინი გააკეთა, ზეღან მინდა ის განმარტოთ. აი ჩვენს თანამედროვე ცხოვრებაში, რეალობაში რომ გადმოვიტანოთ, მიუხედავთ იმისა, რომ ხა დავშრის დევნა დევნიშიში აღარ არის, რის გამო შეიძლება ხალხი ჩაკეტილი იყოს სახლში და ვერ აღიარებდეს, პირიქით არის სიხარული აღდგომა, თქვა აღდგომა ულოცავთ, ქრისტე აღდგებთ, ვზეიმობთ, მაგრამ აი თომას პარალელს რომ გავავლოთ, შეიძლება ითქვას, რომ ეს ურწმუნოების მომენტი მაინც არის შეხა. ხდება ხოლმე, რომ გარეგანად აი მექანიკურად შეიძლება აღნიშნოთ, მაგრამ მაინც არის ალბათ ეჭვი შეიგრძნობა, რომ ეს შეიძლება ის ტრაფარეტული მოვლენა იყოს. აი აქ სწორედ ეს სიტყვები უნდა გავიხსენოთ, რადგანაც მაცხოვარი უნდა თომოციკულს, რომ ნეტარი ხარ შენ, რადგან მიხილე და გწამს, მაგრამ უფრო მეტად ნეტარია, ვისაც არ უნდა ხივარ და ისე მირწმუნებს. ამ შემთხვევაში თვითონ პავლე მოციქულის სიტყვები რო გავიხსენოთ ერთ-ერთ თავის ეპისტოლაში, როდესაც რწმენის საკითხზე საუბრობს, რომ აბელმა არიხილა, ირწმუნა და მისი მსხვერპლი შეიწირა და მოყვება ასევე შემდგომ მაგალითებს, რომ ნოეს არ უხილავს და მართლაც წარმოუდგენელი იყო, მასხრათ აიგდო მთელმა კაცობრიობამ, რომ შუაგულ ხმელეთზე, სადაც უბრალოდ ხეირიანად მდინარეც კი არ მოდიოდა, წყალდიდობისთვის უზარმაზარ ნაგებობას აშენებდა, რომელიც მას გადაარჩენდა. მაგრამ ნოემ რწმენა გამოხატა ღვთის მიმართ.
Zogadat, este magalita, pentru că nu se not, titras, șorsagul, pans magra, ert marte, vrahat să sfidui, Abrahams, smina zeli ambus, Abrahams, smina, șerat, ca si martlet. Da, istoria de rtsmena, gahta, mizezi, anurtsmune, basahto sitruisa, rom, adamien, șine, ganet, gamartle buliko, magra, magalut, gamartle bazera, mazmi, roșie de ghid, tauisul irina opi, tauisi, rtsmenisa, da. Sorry, upali, xira, damas, marti, uragat, s-a zbuneba, urcmunueba, taujerebluba, adami, ganeșora, merz, holurcmena, tundat, enukis magali, tirumali, got, ikwe, adami, suahloesi, staumavali, tsuslot, staikwana, upalma, taujistan, daru, hilos, masik, bilis, kemo, urcmena, chains, horobis, mishnolovani, gansas, roli. Da, rodesat, muit hoven, rai mehul, ce s-a hebs, mehaset magali cvetui, gauk se nepi moment, rodesat, cignobar, neparisevolni, midian, romultat, zrcmeni sakit, sahto sitruis, mititebis, nișnolopa, ram, zalien kargaticien, turas nișnaus, da, andros e umnebian, rai mehul, sa uli gucene, parisevolni, birda, birda, ma se umnebian, da, matshovari ambopsum, armie, ce marcer, tadamians, sa sa uli, Garda, Ionas sa saulisa, nu Ahdgomis sa saulisa, da, Ahdgoma, Kitavis, Tauši, Moicaus, Sicos, Hlizgana, Hleba, Sutisa, da, Adamien, Surtirtobis, Ahdgenas, da, Adamien, Ahdgomas, Ahdginebas, Imdgoma, Reubaši, Ramdgoma, Reubaši, Stavadu, Palmač, Čaipikra. Da, შემდგომ სიტყვების განმარტების სრულ პირველად ეძებდით სათასა სუფეველსა და არჩენ ყოველივე შეგეძინათო. Მართლაც ცირეც გვავალებს უფალი და ეს ადამიანს თავის რწმენაში განამართლებს და როდესაც ადამიანები ვეძებთ რაღაცა ისევთ ნივთმტკიცებულებებს უფალი მაშინ ასეთ შემთხვევაში გარკვეულ შემთხვევაში გვაძლევს მაგრამ განშოლავს თითოეული ჩვენთაგან ის სულისკვეთებას თითოეული ჩვენთაგან ის მდგომარეობას და იცის ვის უჩვენოს ვის არ უჩვენოს იცოდა თომას ხასიათი და სულისკვეთება და აჩვენა თუმცა მე ჭვიარ მეპარება რომ აღმოჩნდნენ სკეპტიკოსები რომლებიც არ ნირწმუნებდნენ მარტივ მაგალითს გეტყვით რომ წმინდა წერილი წინა შემთხვევაში აღდგომის მოსწავები დღესასწაულში მოვლენაში რომელსაც ლაზარეს აღდგონება ჰქვია მრავალი ადამიანი მოდიოდა ლაზარეს აღდგომის შემდეგ ლაზარეს სანახავად არათუ მხოლოდ მაცხოვრის სანახავად არამედ აღდგომილი კუდრეთით აღდგომილი ადამიანის სანახავად და მიუხედავად ამისა უამრავი ადამიანისთვის ეს არ იყო სარწმუნო და ლაზარეს მთელი თავისი სიცოცხლე ზდევნიდნენ. Ანუ რა, თუ კი არიან ადამიანები, რომელთაც არ უნდათ რომ დაიჯეროთ, ისინი ვერც ვერასოდეს ირწმუნებენ, მაგრამ რა შეეხება ფაქტებს, მარტივად იმას გავიხსენებ, როდესაც ათეისტური ეპოქა აქტიურად დევნიდა რწმენას. Da, საკითხი დადგა, აღდგომის შესახებ, მაცხოვრის პიროვნების შესახებ, მარქსი პირდაპირ ამბობდა, რომ არანაირი დასაბუთება არ არსებობს ისტორიული, დასაბუთება არ არსებობს მაცხოვრის არსებობის და აღდგომის შესახებ. Da, საინტერესოა, სწორედ ათეისტები, რომლებიც სამ ცნობილ პიროვნებას ეთაყვანებოდნენ, ეს იყო მარქსი, ფრიდრიხ ენგელსი და ლენინი, სწორედ ფრიდრიხ ენგელსა აქ მოპოვებული წყარო, და ამ დროს ის წყარო, რომელსაც ორთავე მარქსის და ენგელსიც ამბობდა, რომ ისტორიაში თუ კი რაიმე შეიძლება ვირწმუნოთ, ეს მატიანე არის იოსებ ფლავიუსი. Და იოსებ ფლავიუს თუ კი არ აქვს, მაშინ ჩვენ არც უნდა ვირწმუნოთ. Სწორედ იოსებ ფლავიუსის მიერ მოტანილი წერილობითი წყარო აქვს ენგელს ამოწმებული მაცხოვრის აღდგომის შესახებ და სწორედ იოსებ ფლავიუს აქვს აღწერილი, თავად იოსებ ფლავიუსი იყო მომსრე ამ ყველაფრისა და აღწერილია თუ რომელი ისტორიული პიროვნება მრავალი ჩამოთვლილი ესწრებოდა და იყო გარდა იმათთან ერთად, რომელსაც ერქვა საფლავის ცველნი, რომელ ჯარისკაცებთან ერთად და მათ საკუთარი თვალით იხილეს ის მოვლენა, აღდგომილი მაცხოვარი არ უხილავთ, მაგრამ ის სასწაულები მოქმედება მათ თვალთაგან, მათი ურწმუნოების და სკეპტიკოსების გამო, აღდგომილი მაცხოვარი არ ეჩვენა და ეს ვიცით ჩვენ წმინდა წერილ საღვთო სწავლების წმინდა გარდმოცემის მიხედვით, რომ იგი პირველ რიგში ღვთისმშობელს ეჩვენა, დანარჩენი მათ უბრალოდ მოვლენა იყილეს, რომ იქ მართლაც განსაკუთრებული რამ მოხდა. Და იოსებ ფლავიუსი სწორედ ასე წერს, რომ ის, ვინც მათ არ უჯერებდნენ,
da, cu arsat cu asta, mi-am dat cu lauga moițca, da, am gurat cerse, eu se plaviu si da, tu ki, iseti, mozgura birom lebic, fudzem debel ni arian, olcim toși, samagali to fundament ni arian, ateisturi, sam arosi ateisturi, ideologii sa, Friedrich Engels, tawad, imoțmeb si eu se plaviu si sam zeri lobic aros. Am și toși, im skepticosem, s-am mutat. Am izrazmena ucert, mașin mat țigns mihedon, holot, upromet radical uradgan scobil tatuis, amoi kneba oliu, magaliti, kawik se nep nimuș, mocameta martulobisa, tundaci sminda Gheorghe, matshoa, șezlo, piroliu, martulobis, jams, șez marebina, sminda Gheorghe, magram, șuitgzi sahudgina, da, șuitgzi sahcuena, sahtudzala, soreti kahdgumastaniko. Acum am stat în condă, acum am reușit să-i spun, Gheorghe Capadocheli upalma, da, mi-a făcut o damisă, scepticul, radicalul, scepticul, radicalul, obul, da, mi-a arătat spuna, da, folos, tavi, mă acotine, da, upali, sorry, da, mi-a tot mi-a barem, sorry, amma, utarcea, mi-a spus, o, lui, s-a făcut o cumedeba, magram, pasul hiertiram un avicodet, radicalul, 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 da, mi-a arătat spuna, pasuhiți, upro radicalul, nu mai e. Mama, da, să ne întâlnim la drog, ceva, da, e boloc, e tot, aham, tkva, kvira, drișe, sahe, pro, e eclesis, tada, hvata, eclesia, cu eubne barom, hoveli, kvira, drișe, ari, sahe, comis, tada, story. Ai, da, e mokle, drog, uite, drogul, nu ga, da, rosmor, unii adam, ia, ma, zoga, da, kvira, drișe. Da, da, tkva, kvira, arse, boli, drișe, saul. Upirul, lasă, sahe, tot, ne-am zis, gauri, senep. Rodzamat, upali, ubneba, boses, rom. Eu de a mea, tau scetil, sa cum e, ca tu stai, mi-aș uita, cum e, da, os. Ez de a mea, șabat. Magram, am șem trăva și rodesat, udi desi moleni mohta, trep iroeli, ceai națula, ucanask, nu, trez, da, factura te sare, zis, trep irobitat, rodesat, sam aroșe, ikna, sam aro marsebo, da, itro, da, se ve, helahl, da, itro. Arseboba de opiereba, Matschovis mira, Srulebul, Molina și Romulsas cu Agdgoma. Ertrame sutruim, ara Matschovar, Agdgomis Molinit, aram Holod, Muasava, Katsubriubisa, Olta, Agdgoma, aramet, Katsuteli, Samparos, Agdgoma, Rodesat, Matschovar, Adami Daeca, Daeca, Samparos, Mitsaharda, Mitsadumikce, Daeca, Olai, Mizgamo, Daeca, Olai, Kidanga, Omdinare, Dagarda, Sahuam, Mohta, da termodinamic, Meore, Canoni, și Amușau, da, Masmere. Rad, esit, ovi mohta, da, stole, diki, da, ga, omdina, rosam, paru, o, adamian, istu, șeknili. Tavistavat, arsebitat, funcția, argau, da, vinaidan, tvismier, tavat, esei, kogan, da, tvotiliro, materialul, rosam, paros, uplad, da, gamge, blad, tvis, ertkuari, aseti, șuili, adamian, unda, opiliko. Da, tu ari knebo da adamian, scomare, da, adamian, mizat, mikceo, da, sam, paru, zarvoreva, da, cum de pare, da. Rudesat Moasava, upalma adamianis ahdgoma, șezabamisat, itkwa, ideți, samparos ahdgoma. Da, i-am șem trăvași, sore de izdre, aris, amis Moasava, belde, amitom aurniștop, ce n-am să gutrebul la trom, alaperi, lau, sicotskle se cum de pare, ba, anuies sicotskle, ghanahle, sicotskle, sacri si izdre, ari, amitom vadi de tupals, da, radgenat, ce n-am, radgenat aurniștop, trom, sore. Uira, anu ahdgoma aris, ჩვენი თავარი დღესასწაული, ჩვენი თავარი მოვლენა, იმიტომ რომ თუ არა ahdgoma, როგორც პავლე მოციქული ამბობს, ყოველივე ამოვარს. Ამ შემთხვევაში, სწორედ ჩვენ ahdgomas მადლობთ უფალს, ahdgomit ვადიდებთ ამ მნიშვნელოვანი მოვლენით და კვირას ამიტომ ვიკრიბებით. Თან ეს გავიხსენოთ, რომ ეს დღე აღსრულდა სწორედ ერთ შაბათს, ანუ როგორც ძველად ერქვა კვირა დღეს. Შემდგომში ეს ბერძნული სიტყვა ჩაენაცვლა, რასაც უფლისა ქვია. Რაც შეეხება მორწმუნე რა უნდა გატაროს, როგორც თვით, ერთი დღე უფალს მიუძღვნას, თვის დიდებაში, ანუ საკუთარ თავს, ღვთაებრივი შეიძინოს იმ დღეს და არა მიწიერი, ხოლო შემდგომში საქმის გაკეთება შეიძლება თუ არა, ხშირად ისმება ესეთი კითხვა. უმოქმედობა inertul în მდგომარეობა, ეს ისი იუდაიზმია, ისი იუდაისტური შეხედულება, რომელსაც მაცხოვარი მკაცრად აკრიტიკებდა და ადამიანი რას უნდა აკეთებდეს? ისვენებდეს ღვთაებრივ, ისვენებდეს საღვთო წიგნებით, აკეთებდეს საღვთო საქმეს. Quat gaixsenos is kvelis mokme kvel mokmedeba an shezevna nebismir saxit ar es ikneba gaqirobulis dakhmareba tu ubralo tundas mezoblisatvis tanadgoma
Ol შემთხვევაში ყოველ თავის მოქმედებაში საღთო უნდა მოიაზროს ღმერთი ჩართოს. Ისედაც ნებისმიერ ყოველდღიურად ადამიანმა ყოველდღიურობა უნდა დაიწყოს უფლით, დაამთავროს უფლით, ამიტომ არის დილასაღამოსლო ცვები თუ ნებისმიერ მოქმედების წინ დასაწყისი თუ დამამთავრებელი ლოცვები, მაგრამ ამ დღეს განსაკუთრებით წმინდა ყოს და ზოგადად ის შეუფერებელ მოქმედებას ამ დღეს განსაკუთრებით უნდა განეშოროს, რომელიც ამ მოვლენისთვის სიტყვისთვის მიუღებელია. Შეიძლება ადამიანები საზეიმოდ ერთმანეთთან შეიკრიბონ სატრაპეზოდ, მაგრამ არ უნდა გავდეს მიმთვრალეობას და ღრეობას. Შეიძლება ადამიანები სადღაც განტვირთვისთვის წავიდნენ, მაგრამ მას სულიერი ელფერი და შინაარსი უნდა ჰქონდეს. Აუცილებლად არ უნდა მოწყდნენ იმ ღვთაებრივ გონს, ანუ მხოლოდ ლიტურგიაზე მექანიკური დადგომით და მოვალეობის მოხდით არ უნდა შემოიფარგლოს უფლისადმი მოცლა. Სულ სხვა შემთხვევაა, თუ ადამიანს უბრალოდ სამსახურეობრივი მდგომარეობა მოთხოვნილება მას ეძახის და ის ლიტურგიას შეძლების და გარეთესრება და მერე გარბის, მაგრამ იქაც კი მას შეუძლია ღვთისახურება თანამშრომლობის გაუწიოს საღვთოცნებების აღსრულების ღვთისა და ადამიანის სიყვარულით. Და ადამიანის სიყვარული სწორედ იმაში მდგომარეობს, რომ თუნდაც მისთვის კრიტიკულად განწყობილი ან არაობიექტურად განწყობილი უფროსის დამოკიდებულებას სწორი აზროვნებით დაითმეს და სწორი ურთიერთობით შევა მასთან. დიდი მადლობა, საინტერესო. Salut, დიდი მადლობა. Ვთქვით, წინა დინო სახელობის ტაძრის მომსახური დეკანოზი ლევან ფიროსმანაშვილი საუბრობთ თომას კვირაზე. ჩვენ შვიდგზის ლოცვის შემდგომ დავბრუნდებით პირდაპირ ეთერში.